Starting to grow old, and I thought my youth would last forever. Take me back to when. ჰეი ჰო, მე ვარ სოფი და თქვენ ხართ არხზე სოფივკა. მეგობრებო, როგორც უკვე მიხვდებოდით, ეს არის დაბადების დღის ვლოგი, ესე იგი, დღეს არის 20 ივნისი და მოიცე ეხლა რომელი საათია შემომოწმო? ეხლა არის 11:30. ესე იგი, საათ ნახევარში მაქვს დაბადების დღე და შაფი მაქვს ცოტა ავიდეს რომ ვიწერ, იმიტომ რომ საშინელად ესეთ სიტუაციაში ვიყავი. სულ სადღაც საათ ნახევარში გავხდები 16 წლის. ჩემი ემოციები. ვაუ! ვაუ! 16. 16 წლის ხვდები და 15-ის აღარასდროს აღარ ვიქნები. ანუ დღეს რო ვარ 15-ის, ჩათვალე 16-ის, მაგრამ 15-ის რო ვარ დღეს, ხვალ აღარ ვიქნები და ერთი წელი მომიმატება. ანუ აი, მე 15 საფეხურზე ვარ და გადავდივარ მე-16 საფეხურზე. ცხოვრების ახალ ეტაპს ვიწყებ. იმედი მაქვს, რომ ეს რიცხვი 16 მომიტანს სიხარულს, ბედნიერებას და ბევრ წარმატებას. აი, ესე მეგობრებო. ესეთი შემართებით უნდა შევხვდე ჩემს ახალ ასაკს. რადგანაც ხვალ არის 21 ივნისი და მე ვარ ევროკლუბელი, მგონი არ იცით ხო? ევროკლუბელი ვარ მოკლედ. რადგანაც ჩვენ ვართ ევროკლუბელები, შესაბამისად მიგვიწვიეს ევროპის დღეზე ბათუმში და გამოეცანით აბა, ისა როდის მივდივარ? მივდივარ ხვალ, ჩემს დაბადების დღეზე. ჩემს დაბადების დღეზე მივდივარ ევროპის დღეს პროექტზე. მაგარია, ხო? ანუ რაღაც ახალი, ან ჩვეულებრივი აღნიშვნა კი არ გამოდის, მეგობრებო. ჩათვალეთ, თან დაბადების დღის ვლოგია, თან ევროპის დღის ვლოგია და მაინც და მაინც ჩემ დაბადების დღეს დავემთხვა. თან ევროკლუბელებთან ერთად ვაპირებ შემდეგ ამ პროექტის მერე ზღვაზე გასვლას და პიკნიკს მოვაწყობთ, ამიტომაც ხო, ანუ სად ესე უყურადღებოდ არ დარჩება ჩემი დაბადების დღე, ესე ვთქვათ. ძალიან მაინტერესებს რაები იქნება, რა დამხვდება ხვალ, საერთოდ რას ვიზამთ, სად უნდა ვიყო, არ ვიცი, რა უნდა გავაკეთო, არ ვიცი, მაგრამ ამ ყველაფერს თქვენთან ერთად ნახავთ. მოკლედ, მგონი იმდენი ვილაპარაკე, ამასობაში მოვიდა ჩემი დაბადების დღე, არა, 4 წუთი მეტი არა. ამჟამად უბრალოდ ველოდები დაბადების დღეს როდის მოვა, 12 საათზე დავდებ ფოტოებს, მერე ბავშვები მოვლენ, დამადგებიან, მაგრამ მე ვითომ არ ვიცი, მაგრამ მე ვიცი, დიახ, ნათქვამი აქვთ რომ 12 საათზე მოვალ, ანუ ბნელებს. და შემდეგ დილას ადრე ვარ რასადგომი, რადგან 11 საათზე უნდა გავიდეთ აქ ევროკლუბიდან ბათუმში უნდა წავიდეთ და იქედან გამოვალთ 6 საათზე. და ამ მთელი დღის განმავლობაში რას გავაკეთებ, როგორ გავატარებ ჩემ დაბადების დღეს, მაგ ყველაფერს აი ნახავთ თქვენთან ერთად. საკმაოდ საინტერესო განვუწევა მელის ხვალ. იოუ. მოკლედ, მეგობრებო, დარჩა 5 წუთი. ეს ჩვენი ნიაკო. Only 5 minutes left. 5 minutes left. ემოციები. აი გული მისცემს დაანჩქარა. როგორ ხვდები 16 წელს, რა მონადირეები გაქვს, რას გააკეთებ ამ ერთი წლის განმავლობაში 17 წელი? იმედი მაქვს, რომ ჩემ ოცნებებს ავიხდენ და რაც ჩაფიქრებული მაქვს, ისიც გამოვა მთელი გულით მსურს და იმედი 16 წელი რაღაც ახალი ის იქნება, რა ქვია, გამოწვევების და ახალი, ნუ, სიხარულით სავსე წელი იქნება იმედი. მე 17 წელს რომ გავაცდები, მე ყველაფერი ერთფეროვანია. მართლა? რა ხდება, ნიკო, გადავიღე. ამას ელოდი! Molly got my friends in the back of my Rover. We gon' make it big one day. We gon' make it big, that's it. We gon' make it big, just stay in there, stay in the moment, stay in the moment with me. Give you a moment, to give you a moment with me. Spend all მოდით, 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 მოდით. Spend all the roses with me. Just give you a moment. Stay ნამდვილი სიურპრიზი! Haven't seen you smile since December. Ripped your heart, got a brand new one. Since you got lost in November. See it in your eyes. For the night. Way too many heartbreaks still on your mind. Let the flame burn down for a while. Let the flame burn out for a while. Stay in the moment. Stay in the moment with me. Give you a moment to give you a moment with me. Smell all the roses. Smell all the roses with me. მეგობრებო, ცხოვრებაში პირველად გამარჯვენ 12 საათზე, თან ორჯერ. ორჯერ. ორი პარტია მეგობრებო და საჩუქრები რა, ეხა გავხსნათ. არ ჩანს. Unboxing-ი. Unboxing-ი. აუ რა კაი ისა. ანა გამო, ახალები მიკანკანებთ უკვე ცოტა და ვერ ვიაღებ არა უშავს. შეიძლება გავხსნათ. არა. გავხსენი აბა. აუ ახლა გავახსენე. აუ რა გავკეთე ანაო. ძალიან ლამაზია. ანანო, ანანო. მეგობრებო, წინაზე აი ყოველ წელს რაღაცა იცვლება ამ ტორტის ამბებში რა უკვე. ყოველ წელს. აი რა მაგარია, ტორტის სუპი. ტორტის რამენი. კაია, კაია ნე. მოკლედ. აი ძალიან ბედნიერი ვარ. უნდა ვიყვიროთ. რა, რა. 16 წლის ვარ, ყველა ყვირი ვართ. ვარ, 16 წლისები ვარ. არა, გამოთ, მოდით. 16 წლის მოდით. არ, ჩვენ ვიტყვი, შენ თქვი რო ვარ. კაი, მოდი. ერთხელ ვცხოვრობ. წავიდა. 16 წლის! გაიზარდე სიგრძეში, სოფი. That you're thinking I'm ready, but I'm telling you, baby. Get up and get out. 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 It's okay to be broken. It's okay to laugh and cry. 'Cause when you try to see the problem, მადლობა. მესამე ნაკადი. კარგად ვართ ხო? როგორ ვართ? სამის ნახევარია. თამაშობთ რა. შო ვართ. გავაცილე ჩემი ხალხი. მერდილეს ადრე ვარ რა სადგომი ხალხნო. ანუ მადლობა ყველაფრისთვის. მშვიდობიანი ღამე. მუა, კოცნი. მოკლედ მეგობრებო, ასე და ამგვარად დასრულდა ჩემი დაბადების დღე. კაი ვღადაო, ბარდასრულებულა. ჯერ დაიწყო მეგობრებო და მე გასკო ვარ. ეხლა არის 3 საათი. დრე მაინც ვერ სადგომი. ამიტომაც ვარ. და ბათუმში რომ წავიდე, იმედია იქ რაღაცა საინტერესო ამბები მელოდება. აი. კარგი. ემოციებზე ხვალ გესაუბრებით, უბრალოდ დღეს ძალიან გადავიღალე და მე ძნელია და დახლილი ვარ და ხო მოკლედ. აბა, ხვალ გნახავთ დილას. The next day. მოკლედ, მეგობრებო, დილა მშვიდობისა. ეხლა თქვენ ხედავთ იუბილარის დილას, მოკლედ, გავიღვიძე 8 საათზე, მერე ავდექი, ვჭამე, ცოტა მოვწესრიგდი და ეხლა არის 11-ის ნახევარი და 11-ზე უნდა ვიყო უკვე ევროკლუბში, რომ იქიდან მერე წავიდეთ ბათუმში. ესე გამოვიყურები, ეს ევროკლუბის ზედები უნდა გვეცვას აუცილებლად, მეგობრებო. თქვენ იქამდე გამოიწერეთ ჩემი არხი და დაალაიქეთ ეს ვიდეო. და ყველაზე კარგი საჩუქარი იქნება დაბადების დღის. არა, ის YouTube-ზე ხარ. რაც ვართ, მეგობრებო. აუ, აუცილებლად. აუცილებლად. ბიძი. ბიძი მიყვარხარ. ეს პოლონელებიც არიან სამი ჩვენთან. მოკლედ. იცი δεითვალე რამდენი ყავთ რამოდენი? Hello. If you do the quiz about Poland, you can win some prize wherever you want. Yeah. It's very interesting. So just scan the QR and. But I don't have a. ეგ მეგობრებო, ქვიზი შევავსე და ეს მოვიგე. ეხლა უნდა შევავსოთ ქვიზი საბერძნეთზე. ნე, ხა რა თქმა უნდა, უნდა შევძლო. და შემდეგ რაღაცებს მოვიგებთ. აუ, როგორ მიყვარს საბერძნეთი, არ არის. ეხლა ეს უნდა ვითამაშოთ, მეგობრებო, ყველა სწორი იყო ჩვენი გაცემული პასუხებიდან. ხო და ესე, რა ქვია, ჩავაგდეთ რაღაცა კონკურსი იქნება მერე და ჩვენი სახელები გვარები და ტელეფონის ნომერი ჩავაგდეთ და რაღაც იმ ყუთში. ხო და იმედია მოვიგებთ რა. მოდი ეხლა ვნახოთ რა ხდება აქ. ვაიმე. ასაცმელები. რომელი ქუჩა? любой ვიცი აქედან. რაღაცა ხდება. არ მიგიყვება, რომ ეს ქვეყანა ჩემს ახსოვს. ყველაფერი ახლავს, ამ კედლებში და მარტო ყველაფერი ახსოვს ცუდის და კარგიც. ამ სახლის ამბავი შენი ამბავიცაა, რადგან აქ გაიზარდე და ეს ყველაფერი უკვე შენი ნაწილია მთელი მისი ამბავი. და არავინაა შენს გარდა ამ ქვეყანაში, ვინც ამ სახლის მომავალს განსაზღვრავს. შენ შეგიძლია არ გედებ აქ, უბრალოდ კანი გაიხურო და უკან არც მოიხედე. შესაძლებლად იქცევა ხოლმე. სიბერის უბედურობა ეს გახლავს. ცხოვრება უკვე ჩავლილია და ყველას ასე ამახსოვრდები, თითქოს სულ ასე იყავი. ზოგს წახ გონია რომ პირდაპირ გრძო უნაკვევი ექვეყლიანებას, მაგრამ რა დასამალია და ერთი დროს მეც პატარა ბიჭი ვიყავ. ანუ მეგობრებო, საოცარი ჩვენება მქონდა, რაღაცა ვუყურეთ და იქ დამირეკეს და ჭიქა მოვიგეთ. ჭიქა. ხო და ეხლა დავდივართ რა, ბევრი ქვეყანაა, ბევრი აქტივობებია, ბევრი საჩუქრებია და ამ ქვიზებს და რაღაცებს რო გააკეთებ, მერე საჩუქრები შეგიძლია აიღო უფასოდ, ამიტომაც ბევრს გავაკეთებთ. რაღაცა შევავსე და მომცეს სერტიფიკატი. აი მეგობრებო. ეს ჩემი დაბადების დღის თარიღია. იეი! აქ საინტერესო რაღაცეებია, მოკლედ რა. ძალიან საინტერესოა. გავდივარ უბრალოდ, 6 საათამდე გვაქვს დრო, 6 საათზე მივდივართ. ჩემები! Hello. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ჩამოვედით ეხლა ქვევით. და ესე დასაჩუქრებულები ვართ. ძალიან დავიღუპე. ხო და ვათვალიერებთ უბრალოდ და მერე ისე ვაბრუნდებით ზემოთ. ესე მიმდინარეობს ჩემი დაბადების დღე. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ეხლა მივდივართ. სად მივდივართ ჯერ არ ვიცით, მაგას გადავწყვეტავთ მალე, თუმცა მთავარია, ანუ აქედან გავდივართ ეხლა და ნახეთ რა ლამაზია, უბრალოდ რა ლამაზი შენობაა. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ეხლა მოვედით ობოლეთში. ეგერ უკან ზღვა მაქვს სანაპირო. და აგერ ვამზადებთ სუფრას, წვადებს და სალატს. სალატს აკეთებენ და მოკლედ ესე. ძალიან გვშია თან. მთელი დღე რაღაც სასუსთამებს ვჭამთ მეცათვის. ვინა? ვინა? გამოიწერეთ სოფის არხი. Yes. დიახ. არი ნანებთ. არი ნანებთ ხალხო საოცარ ვლოგებს ეს ჩემი სასწაულს. მოკლედ, ამაზე კაი დაბადების დღე რა გინდა რა. ეგერ ვიღაცები გვედით და ჩვენ ეხა ჭამეთ, ესე რომ ვთქვათ. არ ვიცი როგორ მოვახერხეთ ასეთ ქარში, მაგრამ ჭამეთ რა. ხო, მოკლედ ეხა ალბათ უკვე დამოშვებით ოზურგეთისკენ. და ერთსულ მაქვს როდის განახებთ რა საჩუქრები მივიღე დღეს იქ ბათუმში. ძალიან კარგი დღე იყო მეგობრებო. აი არ ვიცი. მოკლედ ჩვენ ეხლა ჩამოვედით და უნდა წავიდეთ სახლში, უნდა დავიშალოთ და რა შემიძლია რომ ვთქვა. კარგი იყო დღეს. აი ეგ მოკლედ, ჩვენ წავედით. Hey, how are you feeling, guys? Yeah. Us too. It was an interesting day, yeah? It really was. აი, ყველანაირად მოვეწონა. ჩემი დებადების. მოკლედ, მეგობრებო, მე უკვე სახლში ვარ და არ არის ჩემ დაბადების ვლოგი, მორჩა სიო. პირველ რიგში მადლობა იმ ყველა ადამიანს, რომელმაც ეს დღე გამილამაზა და აი ბედნიერები ვიყავი, რომ ბავშვები მოგვიძებნდნენ და გავაგდენ თავს, იმიტომ რომ ესეთი რაღაც ჩემთვის ცოტა არ არის გავკეთებდი. 12 საათი არავინ არ მოსულა, მის უმეტეს რამდენჯერ არ მოსულან. მოკლედ სამჯერ მოვიდნენ, ჯერ უბნელები, არა, ჯერ ჩემი სამი დაქალი მოვიდა, მერე მოვიდნენ უბნელები და მერე კიდე ჩემი ორკლასელი მოვიდა. აი, შოკი იყო მეგობრებო. ჯერ ხო ღამე მაგრა გავერთეთ, გავათანებთ თითქმის, მერე წავიდნენ გვიან. აი მერე ბათუმი იყო რაღაც დაუვიწყარი მოგონება თანიდნენ ის საჩუქრები მომცეს, რომ აი რა ვიცი. მოკლედ ეხლა მინდა ყველა საჩუქარი განახოთ, რაც იქ მივიღე, ესე ვთქვათ. კარგი. ეს შოკოლადები მოგვცეს ბევრი, ხო, არის საგან არის. აი ესეც შოკოლადებია. მოკლედ, ეს სამი პასტა. ასევე აქ არის ესეთი რაღაცა შესაფერი პატარა ბონემი. ასევე ვინც გვაქვს თავისი სამხუთი. ეს უკვე ჩავწერდი რაღაცა. ეს მისი სტიკერი Erasmus. ესეც რაღაცა ეგეთი არის, რა როგორ არის ეს რაღაცა კიდე ჩავხსა. ჩანაწერებისთვის მივიღე სერტიფიკატი. რაღაც გავაკეთე და წარმატებით რო დავყურე, მაგ სერტიფიკატი მომცეს. აი ეს საბერძნეთის რაღაცა ჟურნალი არის, ადგილები არის, ძალიან ლამაზი ადგილები ხატია, აი. ასევე არის კომპიუტერზე დასაკრავი და კიდე ერთი Erasmus სტიკერი. და ეხლა უნდა განახოთ აი ვაიმე, აი ეს საოცრება. ეს გერმანიის დროშა, ნუ ეხლა რა თქმა უნდა, დანიის დროშა და ასევე საბერძნეთის დროშა. აი მეგობრებო. ნახეთ რა საყვარელი ჭიქაა. რა საყვარელია. აი მოკლედ ესეთი საინტერესო საჩუქრები მივიღე მე დღეს. და ნუ რაღაცა პატარა სტიკერები ალბათ. აი ეს. ნუ მოკლედ სულ ეს იყო ჩემო ძვირფასო მეგობრებო. საკმაოდ აი მართლა ძალიან განსხვავდებოდა ეს დაბადების დღე ჩემი წინა დაბადების დღეებიდან, იმიტომ რომ ამ დაბადების დღეზე ვიყავი პროექტზე, თან ესეთ მაგარ პროექტზე. მერე რო გავედით ზღვაზე და იქაც პიკნიკი გვქონდა და საჭმელი რო ძლივ შევჭამეთ, ისეთი ქარი რო იყო, ეგეც ძალიან სამახსოვრო მომენტი იყო. და ამიტომაც ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი დაბადების დღე მქონდა. მოკლედ, მეგობრებო, უკვე დავასრულებ ამ ვიდეოს. მადლობა რომ უყურეთ ბოლომდე. გამოიწერეთ ჩემი არხი აუცილებლად და დაალაიქეთ ეს ვიდეო. ლაიქ. ეხლა კი თქვენი 16 წლის გოგო გემშვიდობებით. აბა, ნახვამდის და შემდეგ ვიდეომდე. კოცნით. ანუ ჩემი გისურვით ეს გახდა 16 წლის, მაგრამ ეს ჩვეულებრივი ამბავი არ არის. რაღაც განსაკუთრებული ფაქტი მოხდა. ერთიანი გაიბერა და ექვსიანი არა. იმიტომ რომ ჩემი სოფი არის number one. ვაუ, დეიდა! აი ეს მესმის კლასი. კლასია. ჩვენ ერთი გოგოა. მეტი არ გვაქვს გოგო. This is me. ერთი არის. Didn't care if we were acting stupid, 'cause all we had was us. If I close my eyes and think about us, I can see the person I know I should be. 'Cause honestly, I don't have no time to waste. I'm trying to come back to you because now.